Ra Bedielis Batumis nomer pirvel sportul skolas ra gegmebi aqs aqaris ekonomikis saministros komplekstan dakavshirobit da rogoria moklakhebis mtsrtnelebis damokidebuleba sakistan dakavshirobit dges sport komplekshi sajaro shekhoda gaimarta. Aqaris finansa da ekonomikis ministri Ramaz Bolkhvadze amtkitseps rom sportuli kompleksis mtavari shenoba shenarchundeba sportsmenebs ki savarjishot droebit alternativuli partobebi gamoiqopat. Mat choris ert-erti boni sportuli darbazia. Shekhodit ukmaqopilo darcha monatsilebis natsili mati ganzkhadebit შეთავაზებული ფართი საკმარისი არ არის. ისინი ახალი შენობის აშენებამდე ძველი დარბაზების შენარჩუნებას მოითხოვენ. Я пикро, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი შეხვედრა შედგა, გავაცანეთ ჩვენი მოსაზრება და მივაწოდეთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროცესი მიმდინარეობს აღნიშნული ინვესტიციის პარკლებში. ასევე კიდევ ერთხელ მინდა დავადასტურო და გავმარტო, რომ სანამ არ იქნება აღნიშნული სპორტული სახეობებისთვის ალტერნატიული პარკი გამოყოფილი, მანამდე იმ შენობების დემონტაჟი არ იგეგმება. შესაბამისად, ამ პერიოდის განმავლობაში, როცა მოხდება უკვე შეთანხმება სპორტული სექციებთან, ინვესტორი ღებულობს ვალდებულებას, რომ მოახდინოს ამ ალტერნატიულ პარკებში მათი განთავსება, ასევე ტრანსპორტირებით უზრუნველყოს და ასევე გადაიხადოს იმ ალტერნატიულ პარკებში განთავსების ფირები. ეს შეხვედრა გაიმართა მხოლოდ შეხვედრისათვის. არანაირი გადაწყვეტილება, არანაირი სხვა თქვათ ალტერნატიული წინადადება არ ყოფილა, ისევ საუბარია იმის შესახებ, რომ ჯერ გადადით, მერე აშენდება, კონკრეტული თარიღი არ არის მითითებული, როდის აშენდება სპორტული სკოლა, საუბარი არის მხოლოდ და იმაზე, რომ გარკვეულწილად დროები დაკმაყოფილდეს ის უამრავი სპორტული სექციები, რომელიც განთავსებული არის სპორტული სკოლის კომპლექსში. სახები ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ თქვენ პედაგოგებს და ბავშვებს ჭირდებათ ახალი დარბაზი. ჩვენ არ ვიცით, რომ ანგრევენ ამ შენობას სად უნდა გადაგვიყვანონ. ძალიან ყველა პედაგოგი ნერვიულობს, რომ დაგტოვებენ ღია ცის ქვეშ და მარტო ჩვენზე არ არის აქ საუბარი, ბავშვებზეა, უამრავ ბავშვებზეა ლაპარაკი.